ახალგაზრდობის პროტესტი რუსთავოზე. თქვენ ყოველდღიური შეხება გაქვთ სტუდენტებთან და მაინტერესებს, ელოდით მათგან ასეთ ბრძოლას და აქვე გკითხავთ. აი, დღევანდელი მოვლენები რით განსხვავდება იმ კრიზისებისგან, რაც ჩვენს ქვეყანას ქონია და გადაულახავს? Ну, первое сколица, мне амас დიდი ხანია ვამბობ, რომ ჩვენ სხვანაირი ახალგაზრდობა გვყავს, ეს ახალგაზრდობა თავის სიტყვას იწყებს და სულ მეუბნებიან როდის. Да ესეც სხვა ჩვენი ძალიან ძნელი საქმელია როდის, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გვყავს, გვაქვს ეს პოტენციალი, საზოგადოებას აქვს ეს პოტენციალი თავისი დაუგროვდა ახალგაზრდობის ენერგიის სახით, მაგრამ როდის და რანაირად იმოქმედებს ეს ძალა ჩვენთვის უცნობია, იმ უბრალო მიზეზით, რომ ეს უმართავი ძალა. Упросолат ეს არის ჩვენგან უფროსებისგან უმართავი ძალა, რა შეეხება თვითმართულო ჩვენ ნახეთ საქმეში, რომ ეს ძალა სწორედ თავისი ორგანიზებულობითაც გამირჩევა. ჩვენ გვყავს უკეთესი ახალგაზრდა, ყოველთვის ასე იყო. ჩვენ გჯობდით ჩვენი მამების თაობას, ჩვენი შვილები გჯობიან ჩვენ და ჩვენი შვილიშვილები, ნახლა რომ თქვა ეს თაობა სწორედ ჩვენი შვილიშვილების თაობა. ეს მე მგონი საუკეთესოა ყველაფრის, რაც მე მინახავს. ეს გამოიწვია ბევრმა ფაქტორმა, სხვა შორის იმ დღეებში, როცა მასწავლებლები, ლექტორები ხვდებოდით ერთმანეთს, ვეუბნებოდით, რომ არის ამაში რაღაც ჩვენი ნამუშევარიც, მაგრამ რა თქმა უნდა, მე არ ვიტყვი, რომ ეგ იყოს გადაწყვეტი ფაქტორი. გადაწყვეტი ფაქტორი არის, რომ ეს თაობათა ცვლა ხდება მთელ მსოფლიოში, და ეს თაობა, ეს უკანასკნელი თაობა ყოველთვის გამოირჩეოდა თვითორგანიზებულობის ძალიან მაღალი ხარისხის. ხელისუფლება დაიბნა იმიტომ, რომ ხელისუფლებას გონია, რომ ძალა არის ყველაფერი და ხელისუფლება ძალა, რა თქმა უნდა, აქვს, მაგრამ ეს ძალა არა ორგანიზებული და რაც თავარია, მასში არ არის თვითორგანიზაციის ელემენტიც კი. ბრძანებაზეა ყველაფერი დამოკიდებული. Да, მითუმეტეს მასში არა ინდივიდი საერთოდ არ გამოიყოფა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ამ ფაზაში, როდესაც ყავს სრულიად სხვა ახალგაზრდობა, რომელსაც ხელისუფლება არ ანგარიშობს და იმის მიხედვით, როგორ მეტყველებს ხელისუფლება ვითარებამდე და ვითარების შემდეგ, ჩანს, რომ მათ ვერც გაიგეს რა ნახეს. ამიტომ ლაპარაკობდა ჩვენი პრემიერ-მინისტრი დატვირთზე და პირსინგზე, იმიტომ რომ როგორც ჩანს, მას გონია, რომ ეს ისეთი არგუმენტია ადამიანს თუ ტატუა. Ну сатанистებადაც მოიხსენია ეს ჩვენი ადამიანი არა. და ამით გამოჩნდა, რომ ვერ გაიგო. მართალია, ევროპაში ნასწავლი, ნაცხოვრები ხალხია, მაგრამ იცით, ერთი ანეკდოტი იყო ჩვენ დროში, რომ გერმანიაში ქართველები არიან და ფილოსოფიას სწავლობენ, კაი ბიჭები არიან და ერთი ამბობს, გუშინო ჰაიდეგერი გავიარეთო, ხვალო ჰაბერმასი გვაქო, მაგრამ გული მაინც ჭიდაობისკენ მიმიწევს, ზუსტად ის ამბავია ეწყობა. ესენი წყვილად იყვნენ ევროპაში და ჩვენი ბავშვები აქ არიან და აქ არის ევროპა. ანუ ჩვენ ახლა ვცხოვრობთ თანამედროვე ევროპული ახალგაზრდობის თანხლებით, ჩვენ ძველი საბჭოთა ადამიანები. Ну, მე იმედი მაქვს, რომ ძველებმაც რაღაცნაირად დავახციეთ თავი, მაგრამ მე მაგალითად საბჭოთაში უფრო მეტი დრო მაქვს ნაცხოვრები, ვიდრე დამოუკიდებელ საქართველოში. ამ ბავშვებმა საბჭოთა კავშირი და გულაგი და მონობა საერთოდ არ იციან. ამიტომ ისინი არიან უშიშარი, ამიტომ ისინი არიან თამამი, ამიტომ ისინი არიან ადეკვატურები. ჩვენ გვეჩვენება, რომ მოულოდნელია მაგალითად სირენების ხმაზე ცეკვა და მათ არ ეჩვენებათ. მათ ეჩვენებათ, რომ ცეკვის ფონზე სირენები არის არანორმალური.